Salami, მეგობრებო. Ძალიან საინტერესო რაღაც უნდა გითხრათ და მე სულ ესე ვიცხებ ხოლმე საინტერესო რაღაც, საინტერესო რაღაც. ეხლა ნახეთ. ეს საინტერესო კი არ არის ეს. ეს არის მნიშვნელოვანი რაღაც უნდა გითხრათ. მნიშვნელოვანი. მეტად მნიშვნელოვანი. საინტერესო კი არა და მნიშვნელოვანი. მილი ალუკულოდე და თუ გინდა გაიგო ვინ შექმნა, ვინ ხარ, საიდან მოდიხარ, მაშინ უნდა წაიკითხო იოანეს საიდუმლო წიგნი. აპოკრიფები, რომელიც არის წიგნი მოციქულთა. ეს წიგნი იყიდება, მეგობრებო. ეს წიგნი აქვს ეონის ბიბლიოთეკას. ასე ქვია აპოკრიფები წიგნი მოციქულთა და თუ გაინტერესებთ ვინ ხართ, ვინ შექმნათ, როგორ შექმნათ, რა ვაშლი ჭამეთ, როგორ ჭამეთ, რა ცოდვებში ხართ, რა უნდა გამოასწოროთ, აუცილებლად წაიკითხეთ ეს წიგნი. აპოკრიფები წიგნი მოციქულთა. იოანეს საიდუმლო. სახარება. მეგობრებო, ძალიან საინტერესო ერთი ის არის, რომ ბევრი რამე არის ამ წიგში ისეთი, რაზეც ჩვენ პასუხი გვეცემა ზუსტად იმ კითხვებზე, როცა უსვავ ჩვენ თავს, რატომ მოვდივართ ამ ქვეყნად, ვინ ვარ და საიდან მოვდივართ. გასაგებია, რომ ძალიან ბევრს დღეს ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ დღეს ადამიანებს უფრო მეტად აინტერესებთ, როგორ ვიშოვო ფული. მაგრამ არა უშავს იმას, ვისაც აინტერესებს თუ ვინ არის, საიდან მოდის და რამ შექმნა და ვინ შექმნა. მარტო ბიბლია არ კმარა, მეგობრებო. თქვენ უნდა ეძიოთ აუცილებლად ჭეშმარიტება. და ჭეშმარიტებას როგორ მიხვდებით, იცით, რომ ჭეშმარიტება როდესაც კითხვის დროს მთელ სტანში ჟუანტელი დაგივრით, მაშინ მიხვდებით, რომ ეს არის ჭეშმარიტება. მოგესალმებით, მე ვარ თამარ გეფარდი და ვსაუბრობ სულიერ საკითხებზე, როგორც არის სახარება და ქრისტიანობა. ეს გამოსვლა იყო ის ფსიქოლოგებმა, რომ იცით ხოლმე. თუ გაინტერესებთ, მეგობრებო, მე შემიძლია გავაკეთო ესეთი რამ. აქ მიჭიროს ესე ხელში ეს წიგნი. წავიკითხო თქვენს წინაშე და დავყო ნაწილებად, რა თქმა უნდა, თავი პირველი, თავი მეორე და განვიხილოთ ეს ერთად. იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია, მეგობრებო. ის, რაც არის დაფარული, უკვე ცხადდება, მეგობრებო, და დროა, რომ გამოფხიზლდეთ და გამოვიდეთ ღრმა წინიდან. ახალ გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაზე.